რომ კარგო ხარ ხო და ნადირობის არ მოყვარულ ადამიანები, იმიტომ რომ აი ეს თოფი მე მგონია რომ სანადირო არ არის. თუმცა წყერზე მაგ შეიძლება ამითი ნადირობა, მე პატრონმა თქვა ვინადირეო, როგორ რაღაცა თუ ეხა ნამდვილი მონადირე ხართ, ეს უფრო ჩემთვის ტაქტიკური იარაღია რა. ქვია დოლუნაი, 12 კალიბრიანი, აი ესეთი რაღაც არის. ზემოდან ეს ჯადო რაც უყენია, სავარცხელი არ გეგონოთ, ამაში წესი ტყვია უნდა ჩაიდოს ესე რა. მაგრამ ისეთი რაღაცაა, რომ ადვილადაც ვრება, ამაში თუ ჯერ ტყვიას დაკარგავთ. მოდი გავხსნი ამას, აი ეგ ღილაკი აქვს. არა, მოდი ჯერ ამას თავი დავანებოთ. აქ აქვს მცველი ერთი და აი ეს ბერკეტი. ეს ბერკეტია თუ ტყვია არის წაღებული იმაში, რა ქვია, რულაში, ამოღება გინდ, ამ ბერკეტს დააწვევთ, ამას ჩამოწევთ, ტყვიას გადმოაგდებთ. მეტი არაფერი ფუნქციას არ ასრულებთ. აი ეგ აქვს კიდე ბერკეტი, ამას დააწვევით, ჩაძირავთ და დოლუნაის იმას აი ესე გახსნით და მერე.